გრამატიკული შეცდომებს თქვენ თვალყურს არ ადევნებთ, რომ რატო გონიათ რომ ქართული იცით? მე მაინტერესებს რამდენად ჩვენ ვიქცევით სამაგალითოდ საუბარში. სხვას რო დავცინით, ჩვენ არ მოგვივიდეს ესეთი რამე. სხვას ხო უყურებთ რომ შეცდომებს რო იქნებ ჩვენც ვატარებთ მაგ შეცდომებს. ხო, დავცინით სალომე ზურაბიშვილს, გათხარეთ და გამოტყე, იქნებ თქვენც ლაპარაკობთ ასე. იქნებ თქვენც პროვინციელი ხართ, სხვას რო დავცინით ჟურნალისტებს, პროვინციული აქცენტები რო აქვთ. ჩვენ გავასწორეთ ჩვენი მეტყველება? ჩვენი გრამატიკული ისენი? მე ეხლაც ვსწავლობ კიდე ამ ასაკში ბერეში კაცი შესული, კიდე უკვირდები ქართულს, ვამდიდრებ და ეტიმოლოგიების და იმაზე ვნადირობ სიტყვების მნიშვნელობაზე და თქვენც ყველა ისე გაიარეთ გრამატიკა არ იცით. დაზეპირებული ხართ და აზროვნებ და აზროვნების წესები არ იცით, ამას ლოგიკა სწავლობს. არც ის იცით მსოფლიოში მთელი ისტორიის მანძილზე რამდენი ლოგიკა არსებობს, რამდენნაირი არის ხო? ფორმალური ლოგიკა, დიალექტური ლოგიკა, რა ვიცი, რომელი ერთი იდეალისტური, იცით რა განსხვავებებია? აზროვნება უნდა გადმოიცეს ლოგიკის მეშვეობით. ლოგიკა კიდე აზროვნების წესები არის. მერე როგორც მათემატიკაშია ფორმულები, ფიზიკაში, თუ ლოგიკაში არ იცი ეს წესები, რომელია მთავარი წინადადება, რომელი აი მაგალითად სილოგიზმი. სილოგიზმი რას გვეუბნება? აი მაგალითია სილოგიზმის. აი დაკვრით ბერძნული სიტყვა სილოგიზმის. ლოგოსი. რამდენი მნიშვნელობა აქვს ბერძნულში ამ ერთ სიტყვას? სი იცით ხო? სინოპტიკა, სინქრონი, სინ და ქრონოს, დრო. ერთდროულად რომ მიდის რაღაცა. აი სილოგიზმი, აზროვნების თანამიმდევრობა. უყურე რა არის? ყველა ადამიანი მოკვდავია. სოკრატე ადამიანია. დასკონა. ესე იგი, სოკრატე მოკვდავია. საიდან ამოდის ეს დასკონა? წანამძღვარი ასეთი, ზოგადი, აი ყველა ადამიანი მოკვდავია. სოკრატე ადამიანია. მაშინ სადამე სოკრატე მოკვდავია. აი ეს არის სილოგიზმის ნიმუში. ეს მაგალითი გითხარით. და იცით რა საინტერესო არის ლოგიკა? სკოლა ისე დაამთავრეთ, ლოგიკა ხო არ იცით? საბჭოთა კავშირში აიკრძალა ლოგიკა, სტალინის დროს იყო და მერე ამოიღეს სკოლიდან, იმიტომ რომ ეს სწორი აზროვნება, ეს უკვე იარაღია. სხვათა შორის ადამიანის იარაღი არის ლოგიკა და მეტყველება. ყველა იძახის, იცი რა ლოგიკური არ არის, ლოგიკური, თუ გესმის ლოგიკაზე რამე, სახელმწიფოს არავინ არ სწავლობს. უმაღლეს სასწავლებლებში ლოგიკა არ ისწავლება, მთელ რიგ იმეებში სპეციალურად თუ რაღაც ფაკულტეტზე არ სწავლობ. და ეს სახელმძღვანელოები არის. სპეციალურად სახელმძღვანელო დაწერა იმანუელ კანტმა, ლოგიკის სახელმძღვანელო. აი სახელმძღვანელო, აი არტივი და ისეთი ძვირფასი წიგნია, მეტი რო არ შეიძლება, მე მქონდა თბილისში ეს. და ბევრი რაღაცეებზე დამაფიქრა, რომ მეგონა, რომ მე, თურმე ლაპარაკი არ შემძლებია. ლოგიკის ილუსტრაცია და გაკვეთილებს დიალოგისას, აი დიალოგიც არის ის ქართველმა რა არის. აი დიალოგის კლასიკური ფორმა არის პლატონის დიალოგები. აი ეს არის დიალოგები. აი ორი მოსაუბრე კითხვა-პასუხი, კითხვა-პასუხი. აი მანდ არის მთელი რიგი აგებული. აი მანდ ნახე მარტივი ნართული, ყველაზე მარტივი არის ადრეული დიალოგები. ესე იგი ევფიტრიონი, დიდი ჰიპია, დიდი ჰიპია კიდე აქეთ უფრო ესა ალკიბიადე პირველი, ალკიბიადე მეორე, სოკრატეს აპოლოგია, ეს სულ ადვილი გასაგებია. აი მერე უკვე მომწიფებული პლატონთან უკვე ნადიმი, ფედონი, ფედროსი და უკვე სახელმწიფო, აი ნელ-ნელა ზემოთ ადის უკვე. მანდ სულ არის აზროვნების წესები. მხატვრული ფორმით არის გადმოცემული. და გვასწავლის როგორ უნდა ვესაუბროთ. აი სოკრატეს ევფიტრიონში ხო წავიკითხებთ ჩვენ. მიაქციეთ ყურადღება იქ რაზე იყო ლაპარაკი? აი სოკრატე ელაპარაკება კაცს, რომელიც არის ღვთის მოსავე, სხვანაირად მორწმუნე და უნდა უჩილოს მამამისს. ესე იგი მამამისს უნდა უჩილოს და მან იცის რომ მამა დამნაშავეა. ხო და სოკრატე ეუბნება რომ როგორ ხვდები რომ მამა დამნაშავეაო, გამაგებინო და მიდის დიალოგი. დიალოგის დასასრული ისეთია რომ ამ კაცს ევფიტრიონი დაფიქრდა ამ სოკრატეს კითხვებზე და სოკრატემ კითხვებით აჩვენა რომ რასაც შენ აკეთებ, რო გონია სწორი, არასწორია. ადგა, მოbrunდა და წავიდა სახლში. და სოკრატემ დაადევნა, რა სად გარბიხარ, მოდი მე სასამართლოზე ვარ, იქნებ შენ იცი როგორ უნდა დავიცვა თავი. შენ გცოდნია რა არის სწორი, არასწორი. ეს გამოცდას კი არ უწყობდა. მართლაც დაინტერესდა. მიაქციეთ მაგ დიალოგს ყურადღება? თუ რა ისწავლეთ მერე მანდედან? როცა ჩვენც ადამიანებთან გვიხდება ურთიერთობა და აპრიორი ბრძენები მივდივართ და კითხვას რო გვისმევენ გაგიჟებულები ვართ და თუ სწორად არის კითხვები დასმული, გვამხილებს ჩვენ არასწორ შეხედულებაში. ამიტომ უნდა გაბრაზდე? და აი ევფიტრიონი არ გაბრაზდა, მაგრამ გაიქცა. აღარ გაჩერდა. ასე პროტაგორა, ასე დიდი ჰიპია. დიდი ჰიპიაც ესე იყო რაფსოდები. იმათაც ეგონათ რაღაცა იცოდნენ. დიდ ჰიპიაში წაგიკითხავთ. აი ეს აღემძღვანილებება მე იცით რა მასწავლა? ადამიანთან როგორ უნდა ილაპარაკო. როგორ უნდა დაიწყო საუბარი, როგორ უნდა გადმოიბირო თუ გადამოსაბერებელია, თუ არა და როგორ უნდა წახვიდე დათმობაზე. ხო და ჩვენ ახლა რქებით ვაწვევით ერთმანეთს, საქართველოს მაგალითი ყველაზე კლასიკური. აა რქებით მიწვევა და დაჯდება ორი თხა და იძახის დიალოგზე წავიდეთო. რა დიალოგზე უნდა წავიდეს ოპოზიცია და პოზიცია გამაგებინე. ან რა დიალოგზე უნდა წავიდეს საქართველო და რუსეთი. იცი რა არის დიალოგი? რანაირად? რა უნდა გაიგო და ან სად ყოფილა შეთანხმება? ეს მაღალ ცნობიერებას ითხოვს სხვათა შორის და გაგებას. ახლა ოპოზიციამ რა უნდა დიალოგი გამართოს ტელევიზიაში მთავრობის წარმომადგენლებთან, მე არ მიცის, ჭიჭყის მივიღებთ იქა და ყოველთვე ან დებატები როგორ შეიძლება შედგეს თუ საფუძველში იმთავითვე არასწორი არის საფუძველი ერთის და მეორის. აი რა დებატები უნდა შედგეს, აგა ჭიჭყინი? ანუ პირადად მე ადამიანთან რა დებატი, სოკრატე ხარ, სოკრატესთან გავალ რატომაც არა დებატებზე. იქიდან რაღაცას ვისწავლი. მამხელს მაინც ყველა ვარიანტში სწორი ვარ თუ არასწორი, ან მე ვამხელ თუ არის არასწორი და ის არ გაბრაზდება. რომ ჩვენ ორივე შეთანხმებული ვართ, ჭეშმარიტებისკენ მივდივარ მეც და ისეც. და თუ ორივე ჭეშმარიტი ვართ, გამიგეთ, ორივე ჭეშმარიტი, რა თქმა არ გვექნება მაშინ გარკვეული უთანხმოება და აი ამას ვარკვევთ. ამ ორიდან მე ვიქნები თუ სოკრატე, რომელი დგას ჭეშმარიტების გზაზე. სოკრატესაც ეს ჰქონდა, რომ აგერ მოვიდა დიდი ჰიპია და იძახის მე ვიცი რა არის მშვენიერება. ხო და რომ მღერის და ეს კითხვებს უსმენს. და ნახეთ რა სწორი კითხვებია. და იმის მაგარად რომ იმას მადლობა ეთქვა, რომ ამ კითხვებით მხილებულია მისი არასწორი სოფისტების შეხედულება, ისინი გარბიან. ზოგიერთები ბრაზდებოდა ალბათ ეს აღარ არის დატანებული წიგნებში ჩვენამდე, მაგრამ აკი მართლაც ბევრიც ბრაზდებოდა სოკრატეს იმაზე, ეგონა დამცინისო. რანაირად იგი სიბრძნის მოყვარული იყო და დანარჩენები ბრძენები. ხო და სიბრძნის მოყვარულს სიბრძნე რო უნდა გახდეს ბრძენი, ბრძენებს კითხვებს უსმენს მოყვარული და აღმოჩნდა რომ ისინი მოყვარულებიც კი არ არიან. სოკრატე კი მოყვარული, აი მისი უპირატესობა. ამიტომ არის ისტორიაში კაცს არაფერი არ დაუწერია და ნახე როგორი მოწაფემ როგორი სიყვარულით უკვდავყო მისი სახელი და ისტორია შემოუნახა და არა მარტო მაგარ პლუტარქემ და რა ვიცი რომელმე ერთმა არა ხო ქსენოფონტემ და სხვა ანტიკურმა წარმომადგენლებმა ჩემო ბატონებო.